სამი დაღუპული და 10 დაჭრილი ჟურნალისტი. აგვისტოს ომმა მედიის წარმომადგენლების სიცოცხლე შეიწირა. 10 აგვისტოს კონფლიქტის ზონაში შერაღებულმა პირებმა საშა კლიმჩუკი და გიორგი ჩიხლაძე დახვრიტეს. 12 აგვისტოს კი გორის მთავარ მოედანზე ჩამოგდებულმა კასეტურმა ბომბმა სტან სტორიმანსი შეიწირა. არ უნდა დაწყებულიყო ეს სულელური ომი, უნიჭო ომი შეიძლება ითქვას, რატომღაც ოფისიდან მოიტანა ფოტოაპარატურა. მე ვკითხე სად და რისთვის, შენ ხომ ყოველთვის იქედან მიდიხარ გადაღებებზე. მან მიპასუხა, ხვალ ომი რომ იყოსო. საშენკა რა დაგემართა რა ომი, პრეზიდენტიც გვაწყნარებს, რომ არანაირი ომი არ იქნება. ეს იყო 7 აგვისტოს საღამოს. ის სახლშიც არ ჩერდებოდა, დადიოდა ფანჯრების ქვეშ, სულ მობილურზე ლაპარაკობდა. როგორც ჩანს, მან დაგიგა ჩიხლაძემ წინასწარ მოილაპარაკეს. საშა გავიდა სახლიდან და მორჩა. აგვისტოს ომში დაღუპული ჟურნალისტის დედა ასე იხსენებს 4 წლის წინანდელ ტრაგედიას. საშა კლიმჩუკი ომში იტარტასისთვის მუშაობდა, გიორგი ჩიხლაძე კი ნიუსვიკისთვის. ისინი 10 აგვისტოს ცხინვალში დაიღუპნენ. საშა კლიმჩუკზე ფილმი მედია ორგანიზაცია Go Group-მა მოამზადა. სიკვდილს გადაურჩა ცხინვალში მათთან ერთად წასული კიდევ ერთი ჟურნალისტი თემურ კიღურაძე. მე დავინახე როგორ მოხდა თქვია. საშა კლიმჩუკს რომელიც ამ ყოველდღიურ წინ იყო ჩემს წინ იყო. და როცა უკან შემოტრიალდი და ვინახე რომ გიგაც უკვე წევს და ვინსტონიც ჩემი ამერიკელი კოლეგა წევს ფეხში არც მოხვედრილი თქვი. გავიგე რომ საშა არ არის ცოცხალი. 10 მდებარეობაც არ ვიცოდით, ანუ სად იყო, როგორ იყვნენ. ვიცოდით რომ ჯერ თავიდან იყო იმედი რომ ტყვეობაში მოხვდნენ და იმედი იყო იმისი რომ ანუ ახლა არაფერი არ დაემართებოდა და ცოცხლები გადარჩებოდნენ. მაგრამ მე მოგვიანებით შევიტყვეს, რომ დახვრიტეს ეს ორი ადამიანი რუსებმა და შემდგომში უკვე ომის შემდეგ აგვისტოს ადღაჩუარი წყვეში გადმოასვენეს აქეთ. აგვისტოს ომმა ჰოლანდიელი ჟურნალისტის სტან სტორიმანსის სიცოცხლეს იმსხვერპლა. მიზეზი რუსული ავიაგამონადგურებლის მიერ ჩამოგდებული კასეტური ბომბი გახდა. მოგვიანებით ქვეყნის პირველმა ლედიმ დაღუპული თანამემამულის პატივსაცემად ჟურნალისტის სახელობის სტიპენდია დააწესა.